În trebuit îi roga gamut snobadi, își procesi ratom atarebda, își am musamartli am experiment, ratom daușo, își șoam drum loba, dar își roga sabativ leblad, batun cuțios gadat scotlep. Se harat se hava tetris garos musamartli. Scom, rata armucene, îi roga sazugadu bistus, își aketeps ganmartep, scoșoris eterși pirulat nache cer musamartli, vitauis ganmartepeps, rata se ganmarta odnenastiram, își uiatia home, da, iman saciru chatuala rom, ahla sazugadu eba se saubros, nu, ez misi gadat scotlep, amagram. Ყველაფერი იმის შესახებ რა თქვა მანამდე მისმა მეუღლემ რა დაპოსტატორთან დაკავშირებით ეს იყო მთავარი საკითხი რომლითაც მას რაღაცნაირად პერსონალური დაუპირისპირდნენ ხო პერსონალური რაღაცა ტიპის მძიმე ის აუგორეს ასე ვთქვა სამთავრობო მედიებში და სოციქსელებში გასაგებია ესეც რატომ ხომ მაგრამ აი მე მინდა როგორც მოსამართლის პოზიცია მოვისმინო მეუღლის პოზიციონირებასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ყოველას ყავს მეუღლე შვილი დედა მამა აი აქ შეზღუდული უნდა იყოს ოჯახის წევრი საკუთარი აზრის გამოთქმაში და თქვენ მაგალითად თუ არ დაგეთანხმებათ თქვენი რომელიმე ახლობელი ეს შეიძლება აისახოს თქვენს გადაწყვეტილებაზე აი რაღა აი ზოგადი სტანდარტი რა არის ამასთან დაკავშირებით სხვათაშორის ეგ ძალიან საინტერესო იყო შემდეგ როდესაც აგორდა ამაზე რაღაცა ყველა ტორც იძახო და მე ვნახე ამ ქალბატონის სტატუსი ეს თან იყო სტატუსი რომელიც საერთოდ არ იყო დაკავშირებული რაღაცა სამართლებრივი კუთხით ოჯახური გარემოსთან დაკავშირებით იყო რა ძალიან ცუდად იქნა გამოყენებული და ბუნებრივია ალოგიკურია სრულიად რომ აი ესეთი ოჯახის წევრების ასეთი განცხადებები მიიჩნიო მართლეზე ზემოქმედების იარაღად და შემდეგ ამის საფუძველზე დააყენო შემდგომლობა მისი აცილების თაობაზე. სტანდარტი არის ის, რომ მოსამართლე ისეთი მაღალი სტატუსის მატარებელი პირია, რომ მასზე ასეთი განცხადებები ბუნებრივია გავლენას ვერ ახდენს მის მიერ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. იმიტომ რომ ჩვენ რაც დავინახეთ, ეს კონკრეტული მოსამართლე გამოვიდა სწორედ ბატონი ხუჭუამ მაქვს მხედველობაში, გამოვიდა სწორედ კანონის უზენაესობით და მის მიერ ჩატარებული აი ამ ექსპერიმენტიდან, მტკიცებულებათა დამაგრებიდან, მე ამის შეფასებიდან და ისე მიიღო გადაწყვეტილება. იყო მისი ნაბიჯები ამ ექსპერიმენტთან დაკავშირებით. მისი ნაბიჯები იყო სწორი, დიახ, მისი ექსპერიმენტი იმიტომ იყო აუცილებელი და მე მისმის რატომაც გააკეთა მოსამართლემ ეს, რამდენადაც სხვაგვარად თუ კი არ ჩაატარებდა ამას საჩვენებელ ექსპერიმენტს დარბაზში მხარეთა მონაწილეობით სხვაგვარად ვერ მდგინდებოდა ჭეშმარიტება, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ მოსარჩელე კი ბატონო ამბობდა, მაგრამ მოპასუხე ჩვენ ვხედავთ, რომ კეთილსინდისიერად არ იქცეოდა, კეთილსინდისიერად არ იქცევა და სამწუხარო ფაქტია, რომ მათ მიერ მოყვანილი ექსპერტებსაც ვეღარ ენდობი დღეს, რომ მათ კეთილსინდისიერებაშიც არ შეგეპაროს ეჭვი, ამიტომ მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ თავად ჩაეტარებინა ექსპერიმენტი, თავად ყოფილიყო ამ ყველაფრის ასე ვთქვათ ხილველი მხარეებთან ერთად და ყველა დაინტერესებულ პირთან ერთად, რომელიც თქვათ მონაწილეობდა ამ ყველაფერში. ამიტომ და ძალიან კარგია ეს, რომ ჩაატარა, იმიტომ რომ საბოლოოდ დადგინდა და ზედაპირზე ამოვიდა ის პრობლემები, რაც არის დაკავშირებული ხმის ფარულობასთან მიმართებით მთელ ყველა ელექტრონულ უბნებზე, სადაც ელექტრონული წესით ჩატარდა ეს არჩევნები. ალბათ ეს მათ შეეშინდათ მერე, როდესაც დაინახეს, რომ მოსამართლემ დადო ნამდვილად ჭეშმარიტი ობიექტური და სამართლიანი გადაწყვეტილება ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ იყო შემდეგ, რომ აი სააპელაციო სასამართლოში გააერთიანეს ამდენი საქმე სრულიად, იმიტომ რომ მათ დაინახეს, რომ შეიძლება დაუსხლტეთ პროცესი ხელიდან, რომ გამოჩნდეს ცალკეული მოსამართლეები, რომლებიც ობიექტურად და სამართლიანად მიიღებენ გადაწყვეტილებებს, რომ მოსამართლე მართლაც და კანონის უზენაესობის პრინციპიდან გამოვა და ამის შეიშინდათ და ამიტომ გადაწყვიტეს ასეთი ალოგიკური გადაწყვეტილება მიიღეს, რომ ზოგადად სასამართლოსთვის საქმეთა გაერთიანება უცხო არ არის, მაგრამ როდესაც საუბარი არის
ამდენი რაოდენობის საქმეზე, თან თვისობრივად განსხვავებული იყო შინაარსობრივად და თან როდესაც იცი რომ განხილვისათვის გაქვს მხოლოდ ორი დღე და ამას ჭირდება ჯერ ეს ორი დღე სასამართლოს რო აქვს ეს ჭირდება მტკიცებულებათა გამოკვლევისთვის, შესაქმის შესწავლისთვის, ჩასატარებლად საკითხი პროცესის და გადაწყვეტილების გამოსატანად. ამიტომ შეუძლებელია აი ასეთი პროცედურულ საკითხებს არ შეხედო გლობალურად, რომ ამას ვერ გააკეთებს ერთი გამხილველი სასამართლოს შემადგენლობა და ამიტომ იყო საჭირო რომ ეს მომხდარიყო რამდენიმე სასამართლოს შემადგენლობის მიერ, რომ ეს დროულად დამთავრებულიყო და აი ის მთელი ღამე რომ მიმდინარეობდა პროცესი, ეს არის სამართლიანი სასამართლო, გარდა იმისა რომ კანონს ეწინააღმდეგებოდა და კანონი საპროცესო კანონმდებლობის შესაბამისად სამოქალაქო საპროცესო კანონის კანონმდებლობის და კოდექსის შესაბამისად ორივე მხარე უნდა იყოს თანახმა რომ გაგრძელდეს საქმის განხილვა, მაინც რომ დაგეთანხმოს მხარე, მაინც არღვევს ეს, როდესაც ხედავ რომ შენ ადამიანურად ადამიანურ რესურსებს აღემატება მთელი ღამე საქმის განხილვა, ეს არის სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევა, პროცედურული სამართალწარმოების თვალსაზრისით და მათ ეს დაარღვიეს ამადამდე თან ამის გარდა სასამართლოს მხრიდან იყო ძალადობაც ამ მოსარჩელე მხარეზე. იმიტომ რომ მოსარჩელე მხარე ამბობდა რომ გადადევით პროცესი, მაგრამ აქ პრობლემა იცით რა არის, რომ სასამართლო იმდენად ასე ვთქვათ, დამოკიდებულია რაღაც კლანზე, ქართული ოცნების ინტერესებზე, რომ საკუთარი ინიციატივით და საკუთარი პასუხისმგებლობით საქმის გადადებაც კი არ შეუძლია. აი ამ ვითარებით რაც შეიძლება სწრაფად ეს უნდა, რაც შეიძლება მოდუნებულიყო მოსარჩელი მხარე, რაც შეიძლება ნაკლებად ყოფილიყო გარე საზოგადოების დაკვირვება ამ პროცესზე, იმიტომ რომ მთელი ღამე მიმდინარეობდა. ამიტომ მათ სურდათ რომ რაღაც მოდუნებულიყო. აი ახლა რა კითხვა რჩება? Ხუჭოს გადაწყვეტილება გაბათილდა. Მაგრამ დარჩა რაღაცა თვალსაზრისით სამართლის ისტორიას ხომ ალბათ საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის. Ამ შემთხვევაში რა მანაც ხომ იცოდა რომ ეს ასე მოხდებოდა სავარაუდოდ ხომ წინსწრებით, მაგრამ მან მაინც მიიღო თავისი გადაწყვეტილება. Რა მნიშვნელობის გადაწყვეტილება დღეს უკვე გაბათილების შემდეგ ეს კონკრეტული განაჩენი? Მოსამართლის გადაწყვეტილება არის მოსამართლის გადაწყვეტილება. Როდესაც იმ სასამართლო ხელისუფლების პირობებში, რომელსაც განიხილავს და წარმართავს გურიტიშვილი სასამართლოს კლანი და ჩვენ ვიცით, რომ სასამართლო ხელისუფლებას ნდობა არ აქვს საზოგადოებაში, არამხოლოდ საქართველოს და შვიდა ეროვნულ დონეზე, არამედ საერთაშორისო დონეზე და ეს ქალბატონ მაიას кейსმაც დაადასტურა, რომ მოსამართლეების მიერ მიღებული გადაწყვეტილებებზე აქვს სწორედ სასამართლოს საუბარი და იქ ამბობს, რომ მოსამართლეებმა ფაქტობრივი გარემოებები ვერ შეაჯერესო და რაც უნდა გაეკეთებინათო, ანუ აი ამ პირობებში, როდესაც აი ასეთი სასამართლო ხელისუფლება გვაქვს ჩვენ, ბუნებრივია სააპელაციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ვერ იქნება იმ მასშტაბის მატარებელი სამართლებრივი არგუმენტაციის თვალსაზრისით და შინაგანი რწმენის და ასე შემდეგ თვალსაზრისით, რომელიც გავლენას მოახდენს ბატონი ხუჭუას გადაწყვეტილების ავკარგიანობაზე. ბატონი ხუჭუას გადაწყვეტილება იყო ნამდვილად სამართლიანი, ობიექტური, იმიტომ კი არა, რომ ჩვენ ვეთანხმებით ამ მოსამართლემ დაასაბუთა მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, დაასაბუთა მტკიცებულებათა გამოკვლევა და ასაბუთა ჩვილი ხომ არ მიაყენა მის განმარტებას, მის გადაწყვეტილებას შემდეგ განმარტებამ, რაც მან გააკეთა. ესეც არ გვინახავს ხშირად, ძალიან. ხო, არ გვინახავს ხშირად ეს სასამართლო პროცესებზე. ძალიან საინტერესო არის მოსამართლეს. მე მოვუსმინე ბატონი ხუჭუას ასე ვთქვათ კომენტარებს, რომელიც ის მას სასამართლო დარბაზშივე გააკეთა კომენტარი. ხო, მაგრამ მას მოსამართლეს აქვს უფლება განმარტოს მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. თუ არა და ქალბატონი მაია დამეთანხმება, განმარტების უფლება მის მიერ მიღებული გადაწყვეტილების აქვს, რომ მხარეებმა კიდევ უფრო უკეთესად აღიქვან ეს, თუ კი ამის საჭიროებას დაინახავს. მაგრამ მოსამართლემ, როდესაც შემდეგ კომენტარები აკეთა, ის არ შესულა რაღაცა დეტალებში. მან ზოგადად სამართლებრივ საკითხზე და მართლმსაჯულების საკითხზე გააკეთა. მე ვიცი, რომ საზოგადოებას ამაზე აქვს განსხვავებული მოსაზრებები, ზოგი ამბობს, რომ არ უნდა, ხო, ვიცი, რომ არ მე ვხვდი, რომ
unda saġaro sistemi tundac imitom rom are tkva khelisuflebas rom alvatendaut. Diah diah kalbaton nino, magram kalbaton maia sakmeshits ambo Strasburgis sasamartlo ros tu ki shen khedav rom sasamartlo mapsajuleba ari saptxis წინაშე შენ ვალდებულებაც კი გაქვს როგორც მოსამართლეს მიუხედავად იმისა რომ აი ეს სტანდარტები ეთიკური სტანდარტები არსებობს შენ ეს ვალდებულებაც კი გაქვს რომ აი ასეთი საკითხებზე იმსჯელო საზოგადოებასთან ვალდებულება გაქვს როდესაც საფრთხის წინაშეა მართსაჯულება და ასეთი საფრთხის წინაშე კი არა აი სტრასბურგს როგორ წარმოუდგენი ახლა ჩვენ იმ საფრთხების წინაშე ვდგევართ იმიტომ რომ სასამართლო ხელისუფლებაში არც ერთი შტო საკონსტიტუციო სასამართლოც კი საერთო სასამართლოსთან ერთად არ არსებობს რომელიც აი ამ სამართლიანობას დაადგენს ისეთ მნიშვნელოვან თემებზე რომელიც ქვეყნის გადარჩენისთვის და ქვეყნის ევროპული კურსის დასაცავად არის მნიშვნელოვანი.